გოზინაყი კი უფრო ძველი თახალი წელი კობი ბრაიანტი რაგბი ზაზა ფაჩული აუა იდა ბიზი და ჯორდან ჩემი აზრით ნუ ჩემთვის არის ეხა ზაზაფაჩულია ყველა დროის წარმატებული კალათბურთელი რა, იმიტომ რომ რა სოფლიო მოიგო და თასი ჩამოვიდა ჩვენთან. ყველაზე დასამახსოვრებელი იყო ისრაელთან თამაში ჩემი ნაკრების რა, პირველად მოხდი ნაკრებში და რავი ეს ემოცია შევიკავე, გამოვხატე და ეგ იყო რა ჩემთვის დასამახსოვრებელი და ყველაზე ბედნიერი დღე და თამაში. არ ვიცი და ვისთან მი ყველას ვითამ ყველასთან ვითამაშებდი და ჩეულები ვარ რა ვთქვი. დიდი ბიჭებო, ჯიგრე ჯიგრები ხარ და საღო რა. რავი, ეგეთი ადამიანი არ არის ყველას მიულოცავ ახალ წელს და ყველას ბედნიერებას უსურვებს.